დღეს ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების 63-მე რაუნდი ოფიციალურად დაიწყო ქართული დელეგაციის შემადგენლობაში. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ლევან გალობლიშვილი იმყოფება. ლევან გალობლიშვილის განცხადებით მოლაპარაკებების 63-მე რაუნდის ძირითადი თემები იქნება 2008 წლის 12 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებით ნაკისრის საერთაშორისო ვალდებულებების შესრულება და იძულებით გადაადგილებულ პირთა უსაფრთხო და ღირსეული დაბრუნების საკითხები. საუბარი ასევე შეეხება ჰუმანიტარული მნიშვნელობის საკითხებს, მათ შორის თავისუფალი გადაადგილების უფლების შეზღუდვის, მშობლიურ ენაზე განათლების მიღების აკრძალვის და უკანონო დაკავებების ფაქტებს. გვაქვს მოლოდინი, რომ ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების 63-მე რაუნდი გარკვეულწილად პოზიტიური შედეგების მომტანი იქნება, განაცხადა ლევან გალობლიშვილმა. ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების 63-მე რაუნდზე ჩვენ შევეხებით 2008 წლის 12 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შესახებ და ასევე ჩვენი დროებით ოკუპირებული ტერიტორიებიდან დროებით დევნილი მოსახლეობის დაბრუნების საკითხს, ასევე ჰუმანიტარული მიმართულებით ვიმსჯელებთ. ეს არის უკანონო დაკავებები, ასევე თავისუფლად გადაადგილების აღკვეთა. დღევანდელი მდგომარეობა დროებით ოკუპირებულ ტერიტორიაზე იქნება მნიშვნელოვნად ხაზგასასმელი, რამე თუ არჩევნები არის არალეგიტიმური და ამაზეც გავამახვილებთ ყურადღებას აეროპორტის გახსნასთან და ამ ფაქტის მიუღებელობასთან ერთად.